რა შეცვლის კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიაში ახალი თავმჯდომარე, კომისია, რომელიც ბევრის აზრით წლების განმავლობაში ინტერესთა ჯგუფად და მედიის განვითარების შემაფერხებელ უწყებად ჩამოყალიბდა ახალ ხელმძღვანელს 19 მაისს აირჩევს. ცნობილია მისი ვინაობაც, ბახტან გაბაშიძე. მან კომისიის ხელმძღვანელობაზე უარი ერთხელ უკვე თქვა 2004-ში, თუმცა ახლა თანახმაა. ეს საქართველოში ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი პოზიციაა სახელმწიფო სექტორში. ბუნებრივია იმისთვის, რომ მიუკერძოებელი იყოს სახელმწიფო თავმჯდომარეს 18000 ლარს უხდიდა და გადაუხდის. სოფო ბერიძე დეტალებით. კომუნიკაციების კომისიის რიგით პირველი თავმჯდომარე ხელმძღვანელთა სიაში შესაძლოა მეშვიდე გახდეს. ხუთ კომისიონერთან შორის ყველაზე იღბლიანი მაესტროს ცხრიანის ინფორმაციით ახლად არჩეული წევრი და პრემიერის სპეციალური წარმომადგენლის ზურა ბაბაშიძის ძმა იქნება. ვახტანგ გაბაშიძე 2012-2014 წლებში იყო სილქნეტის სატენდერო კომისიის თავმჯდომარე, 2002-2004 წლებში კომუნიკაციების ეროვნული კომისიის თავმჯდომარე, 1995-2000 წლებში საქართველოს პრეზიდენტის პრესსამსახურის უფროსი. პროფესიით ჟურნალისტის ბიოგრაფიიდან ეს არასრული ჩამონათვალია. კომისიის სახელს კი რამდენიმე სკანდალი უკავშირდება, შედეგად რეგულატორის საქმიანობა პარლამენტის საგამოძიებო კომისიის შესწავლის საგანიც გახდა. რაც მე გავხდი კომისიის წევრი, ერთდროულად ვიყავი წარმომადგენელი ნაციონალური მოძრაობის, ვერ ამტკიცებ, რომ მე პარტიის წევრი ვიყავი, მაგრამ ამბობენ, რომ წარმომადგენლობაც არის იგივე, რაც პარტიის წევრობა. უწყებას, რომელიც ერთდროულად მედია, სარეკლამო და საკომუნიკაციო ბაზარს არეგულირებს, მოქმედი თავმჯდომარე 6 თვეა არ ყავს. ბოლო კარლო კვიტაიშვილი თანამდებობიდან კანონმდებლებმა გაუშვეს იმპიჩმენტით 94 ხმით. სიფადი გავაჩერეთ, ხო, რო გაიგაჩერეთ, მაფის ვერ გავაჩერეთ, რა. ფარული კაბინეტური მოლაპარაკება საჯარო ირაკლი ჩიქოვანის ყოფილმა თანამშრომელმა გახადა. მაშინ კომუნიკაციების კომისიის მოქმედი თავმჯდომარე ერთ-ერთი კომპანიის ინტერესების გატარებაში დაადანაშაულეს. მე მზად ვარ ნებისმიერ კითხვაზე გავცე არგუმენტირებული პასუხი. ფარული ჩანაწერები საპარლამენტო არჩევნების შემდეგ იყო. ხელისუფლების ცვლილებას კი ჩიქოვანის ქვეყნიდან წასვლა მოჰყვა. უცხოდიდან თხოვნა გამოგზავნა. ჯერ ისევ მოქმედ პრეზიდენტ სააკაშვილს მან თანამდებობიდან გათავისუფლებას თხოვა. პრობლემები ექნებოდა დამოუკიდებელ მედიას და იმ მედიას, რომელსაც კრიტიკული დამოუკიდებლობა ჰქონდა იმდროინდელ ხელისუფლების მიმართ. გამოიკვეთა პოლიტიკური ინტერესების გატარება რეგულირებისას, ისეთი როგორიც იყო მაგალითად ჩინაგან საქმეთა სამინისტროს ინტერესების გათვალისწინება. მანამდე იყო კომისიის კიდევ ერთი თავმჯდომარის საქმე, რომელიც დაკავებით დასრულდა. მაღალჩინოსნობიდან პატიმრობამდე დიმიტრი ქიტაშვილი ჯელსელის სკანდალის გამო მივიდა. აგაკი სიხარულიძე, სოფიო ბრიტანჩუკი, ირაკლი მოსეშვილი, კახა ბექაური და ვახტანგ გაბაშიძე თავმჯდომარეს ფარული კენჭისყრის 19 მაისს სწორედ ეს წევრები აირჩევენ.